ესპრესის ჟურნალისტ ზეშორენა მირცხულავას მიერ ფიზიკური ანგარიშტორებისა და სიტყვიერი შეურაცხყოფის ფაქტზე ფოთის პოლიციამ გამოძიება დაიწყო. 20 ივლისს ფოთში აკაკის ქუჩაზე ჟურნალისტ იზა სალაყაიას მოქალაქე შორენა მირცხულავა ფიზიკურად გაუსწორდა. აღნიშნულ ინციდენტს კი წინ უძღოდა მირცხულავას მიერ ესპრესჩიზე ერთ-ერთი მასალის კომენტარებში ჟურნალისტ იზა სალაყაიას პირადი მიმოწერის გამოქვეყნება. აღნიშნულზე საჩივრის შეტანას იზა სალაყაია დღეს გეგმავს. მირცხულავა სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა მედია საშუალებებში მუშაობდა, ბოლოს ის ინფოცხრის კორესპონდენტი იყო. ის ამჟამად ქართული ოსნების მხარდამჭერია, თუმცა ოფიციალურად პარტიის წევრად არ ირიცხება.